დღეს რომ მოგეხსენებათ ყოველ ორ თვეში ერთხელ გადასინჯვა სავალდებულო წესით და კანონის დათქმით ექვემდებარება აღკვეთი ღონისძიების შესაბამისად დღეს გვექნება მსჯელობა აღნიშნულთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა დაცვის მხარე პირველივე პოზიციისგან და პირველივე წარდგენიდან ბრალდებულების სასამართლოში არ ვეთანხმებით რომ პატიმრობა აქვს შეფარდებული, თუმცა მოგეხსენებათ დაკავების პერიოდში რამდენჯერმე მოხდა გადასინჯვა, ამ შემთხვევაშიც ვფიქრობთ რომ სავარაუდოდ არ შეიცვლება და შესაბამისად შედეგი აღნიშნული პრაქტიკის მიხედვით დადგება იგივე. ზვია ცეცხლაძის სისხლის სამართლის საქმეზე და ისევე როგორც სხვა დანარჩენი ბრალდებულების მიმართ ყველაზე მკაცრი ღონისძიების, ძალაში დატოვების, აუცილებლობის საჭიროება არ არის გამოკვეთილი. მიგვაჩნია რომ ზვია ცეცხლაძის მიმართ და სხვა დანარჩენი ბრალდებულების მიმართ უნდა შეიცვალოს აღკვეთი ღონისძიება, რადგან სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 198 მუხლით გათვალისწინებული მიზნების მიღწევა ობიექტურად აბსოლუტურად შესაძლებელია ნაკლებად შემზღუდველი ღონისძიების გამოყენების პირობებში. როდესაც სასამართლომ უკვე არაერთხელ განიხილა ეს საკითხი, მიუთითა რომ რაიმე ახალი არსებითი გარემოება არ იყო წარმოქმნილი არც ერთი მხარის მიერ და ბრალდებულების მიმართ შეფარდებული პატიმრობა დატოვა ძალაში. მოცემულ შემთხვევაში არც დღევანდელ თომაზე არა აქვს ბატონო მოსამართლე რაიმე ახალი გარემოება წარმოქმნილი დაცვის მხარეს, რაც ზეგავლენას მოახდენდა ბრალდებულების მიმართ შერჩეულ აღკვეთ ღონისძიებაზე. ამავდროულად ბატონო მოსამართლე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილოთ, რომ საქმე ეხება უკვე არსებითად, რაც იმას ნიშნავს, რომ ალბათობის მაღალი ხარისხით დადგინილია, რომ ბრალდების ხარის მიერ წარმოქმნილი მტკიცებულებები ადასტურებენ ბრალდებას, შესაბამისად ნებისმიერი შეფასება, რომელიც შეეხება საქმის ფაქტობრივ გარემოებებს დაცვის ხარის მხრიდან, რომ თითქოს არ არის საკმარისი მტკიცებულებები წარმოქმნილი ჩვენს მიერ, ეს შეფასებები იქნება სამართლებრივად საფუძველს მოკლებული, ვინაიდან სასამართლომ უკვე ალბათობის მაღალი ხარისხით დაადგინა, რომ არსებობდა შესაბამისი მტკიცებულებითი სტანდარტი აღკვეთი ღონისძიების გამოყენებისათვის. დღეის მდგომარეობით ბატონო მოსამართლე შეცვლილი არ არის არაფერი, კვლავ არსებობს მიმალვის, ასევე ახალი დანაშაულის შედანის საფრთხეები, რის გამოც ბრალდების ხარისხს მიაჩნია, რომ ბრალდებულების მიმართ შერჩეული აღკვეთის ღონისძიება უნდა დარჩეს ძალაში.